მოგესალმებით, დღეს არის 2024 წლის 29 დეკემბერი. ჩვენი, ჩემი და კომპანია ფარმასის შეხვედრები უკვე ტრადიციად იქცა, რაც მე ძალიან მახარებს. ჩვენ ეხლა ვიმყოფებით ყენის მთაზე, დედაქალაქის ღირსშესანიშნავ მემორიალთან, საქართველოს მატიანე და წინა საახალწლო დღეებია და როგორ ჩაივლის ეს დღეები, რომ არა კომპანია ფარმასისგან დაჯილდოვებული მისი ერთგული თანამშრომლები, მაშ ასე წლის საკონკურსო გეგმისადმი პასუხისმგებლიანი დამოკიდებულებისთვის, თავდაუზოგავი შრომისთვის ახალთახალი Toyota Corolla-ით დაჯილდოვდება ფარმასის ისტორიაში პირველი ტოპ მენეჯერი და პირველი ვერცხლის დირექტორი ქალბატონი მადონა აფციაური. მობრძანდით ეს ავტომობილი თქვენ, აპლოდისმენტები მეგობრებო. ასევე ახალთახალი Toyota Corolla-ით დაჯილდოვდება ყველაზე წყნარი, ჩუმი, ფუტკარივით მშრომელი დეკემბრისთვის მენეჯერი ქალბატონი მადონა კახიძე. ხო, გილოცავთ ქალბატონებო. დაიკავეთ თქვენი ადგილები ავტომობილებთან, გთხოვთ. ეს ულამაზესი შავტუხა გოგო, ჩემი საჩუქარია კომპანია ფარმასისგან Toyota Corolla 2024 წლის. მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო კომპანიას ასეთი ლამაზი და ასეთი ძვირფასი საჩუქრისთვის. და მადლობა მოუხადო ჩემს გუნდს, თითოეულ იმ ადამიანს, ვინც წვლილი შეიტანა იმისთვის, რომ ეს საჩუქარი მიმეღო. კომპანია ფარმასმა მომცა შესაძლებლობა ჩემი შრომის შედეგად მიმეღო ეს 2024 წლის Toyota Corolla. მე ამისთვის მინდა მადლობა გადაუხადო კომპანია ფარმასს. ახლა კი მოგმართავთ თქვენ, ვინც ჯერ არ შემოერთები ხართ ფარმასულ დიდ ოჯახს და თქვენც ვინც უკვე ხართ, თუმცა ვერ შეაფასეთ სწორად თქვენი და კომპანიის შესაძლებლობები, ეხლა თქვენი დროა, ამიტომ გარისკეთ, აქ გასარისკი არაფერი არ არის. მით უმეტეს, რომ კომპანია ფარმასი ყოველთვის აფასებს თავის ერთგულ და მშრომელ თანამშრომლებს. ეხლა თქვენი დროა. გილოცავთ შობა ახალ წელს.